Vaše ili vam će to? Čuđo, kam odi garetni? Kam odi garetni? Ovi to rošedi sad će. Kam odi među garetni? Kam odi garetni? Kam? Šeru, kam odi garetni? Kam odi garetni? Rato, vinar. Ja vinar, ja se šem odi. Kam odi među garetni? Vinar. Kam odi garetni? Kam odi garetni? ვინები არ ზონდერკუფები? ზონდერკუფები არიან. არ დაშავებულა, მაგრამ აი სასულიერების ასე მიტუტურეს იერაღი. გამატარე თორე ვისვრი. სად არიან? აი ესენი არიან ჩვენი სამართალდამცველები. ხმა ვერ ამოიღეს. პოლიცია არ აპირებს ამას. პოლიცია წვილად გაქვს. პოლიცია წვილად შევიდნენ სიგნალში. რა უნდა თან? ზონდერკუფებს რა უნდა? ალიდორი და ხელიანო ვიდა აწლის ალიდორი და ხელიანო დავიდა იგი არავინდა გაჩერდი რა კარი მამა ეე და ფეშეკები დაიმახსო და ფეშეკები დაიმახსო რა ფიქრობთ მაგრამ სიმართლისათვის ბრძოლა მეტის და არა ის ერთ მაგას მაგამ მოგწოვა.